პირველ რიგში მამაშვილობაზე მინდა რომ გითხოთ. აი ძალიან ბევრს საუბრობენ დედაშვილობაზე, აი აბრაამის მამობაზე ზოგადად, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძალიან ჩემთვის საყვარელი და ძალიან ძვირფასი პერსონაჟი, ადამიანი ძველ აღთქმაში. და რა არის მამაშვილობა, როგორ არის ეს მოცემული და როგორები არიან ქალები ბიბლიაში, იგივე რუთი, იგივე ესთერი, იგივე ვთქვათ ივდითი და ასე შემდეგ. თუ რატო ხდება ომები, რა არის ომის მიზეზი სულიერ პლანში? რა თქმა უნდა, პოლიტიკური, ეკონომიკური, რა თქმა უნდა, ეგ შემოსევები ხდებოდა იმიტომ რომ ხილული მიზეზების გამო, მაგრამ რა იყო უხილავი? რა იყო ამ გამარჯვებების წინაპირობა, რომლითაც ხან იმარჯვებდნენ და ხან ვერ იმარჯვებდნენ? და აი რა საზრისი დევს ამაში? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი აზრით ასე თუ არ მოხდა გადააზრება მისი, ვიღაცისთვის ეს მკვდარი წიგნია, არა და ეს ცოცხალია, ეს ცოცხალია და ყოველთვის ცოცხალი იქნება ვიდრე მეორედ მოსვლამდე. მკვდარი წიგნი ის ვერ იქნება ცოცხალი გონების ადამიანისთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ყველაფერი რაც კი შეგხვედრია ადამიანს, აი რომაც 1000 წიგნი წაგეკითხა და ბიბლია არ წაგეკითხა, როდესაც ბიბლიის კითხვას იწყებ, აღმოაჩენო ყველა სიუჟეტი, რაც შეგხვედრია, ყველა სიბრძნე, რაც გაგიაზრებია, თურმე აქედან მოდის. ბერტოლდ ბრეხტი 1940-იან წლებში აიღებს სოლომონის სიბრძნეთა ერთ-ერთ ეპიზოდს და დასწერს კავკასიურ ძარცის წრეს და განათლებულ ადამიანს გონია, რომ ბერტოლდ ბრეხტის პიესის კითხვისას ეცნობა ამ გენიალური დრამატურგის მიერ შექმნილ სიუჟეტს და ის ელემენტარულად ბერტოლდ ბრეხტის საწყენად არ ვამბობ, პლაგიატთან ურთიერთობს, იმიტომ რომ საფუძველი ძევს სოლომონის სიბრძნეში, ხომ? და ასე არის პრინციპში ყველაფერი. დრამატულობა, რომლითაც იწერება ეს წიგნთა წიგნი სულიწმინდის მადლის შთაგონებით, თავისი დაძაბულობით აღემატება ნებისმიერ სხვა დრამას, იმიტომ რომ ყველაფერი ის, რაც შენ ახსენე აბრაამის მიერ ისააკის მსხვერპლად შეწირვაზე მზადყოფნა იქნება ეს, თუ იოსების ძმების მიერ გაყიდვა იქნება ეს, ეს ყველაფერი ცრემლის მომგვრელია. აი, როდესაც კითხულობ ამ თუ იმ ეპიზოდს ბიბლიისა, გაკანკალებს, ან ცრემლები მოგდის, თუ გულისყური ღია გაქვს, იმიტომ რომ ნუ აი ავიღოთ მაგალითად სეპტუაგიტას, ანუ ძველი აღთქმის ებრაულიდან ბერძნულ ენაზე გადმოთარგმნის ერთი ეპიზოდი, როდესაც პტოლემეოსი 72 თარჯიმანს აჯენს სხვადასხვა საკნებში და ეუბნება, რომ თქვენ მითარგმნით მე სიტყვა სიტყვით ებრაელთა სიბრძნეს და მერე მე გადავამოწმებ ამ სიბრძნეს თქვენს შორის. და თუ აღმოვაჩენ, რომ ერთ-ერთმა თქვენთაგანმა მაინც დამიმალა მე ებრაელთა სიბრძნე, დაგხოცავთ ყველას თქვენი ოჯახებიან. და ერთ-ერთი ამ თარგმნელთაგანი თარგმნისას ესაია წინასწარმეტყველის წიგნისა აწყდება ეპიზოდს, რომლის დროსაც ეგზისტენციალური დრამის წინაშე აღმოჩნდება, იმიტომ რომ პირდაპირ უწერია, რომ მიუდგება ქალწული და შობს ძეს და მას არ ესმის, როგორ შეიძლება ქალწულმა, ანუ ქმრის არმცოდნე ქალმა შვას ძე და გაიყინება შიშისაგან, იმიტომ რომ ამ შეცდომის ფასი არ არის რიტორიკული, ამ შეცდომის ფასი არის მისი სიცოცხლე, მისი ოჯახის სიცოცხლე და იმ 71 თარჯიმნის და მათი ოჯახების სიცოცხლე. და როდესაც ის გადაწყვიტავს, რომ თავისით თარგმნოს, თავის ადამიანურ ჭკუაზე გადმოაკეთოს, ასე ვთქვათ, ის რაც ადამიანის გონისთვის გაუგებარია და ესაია წინასწარმეტყველის წინასწართქმული გადმოა ადამიანურს, ასე ვთქვათ, მას გამოეცხადება მთავარანგელოზი და ეტყვის, რომ რადგან შენ შეიტანე
ეჭვი ხდის სიტყვაში, შენ იცოცხლებ მანამდე, სანამ არ მოესწრები ამას. Da modernis an mitumetas postmodernis enaze es jildoa, imtor ro esegi ditkhan sitsotskhleb. Da traditsiuli azronebis adamianistvis es udidesi sasjelia, kho? Dashvebuli khtvisagan. Imtor ro ras kvia vitsotskhle pasobit tseli, esegi movestrebi joari kvzeria qvelas, shvilebis, shvilishvilebis, shviltashvilebis, mati shvilebis da ase shemdeg mitsvalebas da sruliad marto davrchebi am kveqanaze. Da ai am ert epizodchi, kho? Aris chateuli mteli kosmosi da is shveba, rasats ეს თარჯიმანი იგრძნობს ამ სასწაულის შესწრებისას. როდესაც იტყვის ათ განუტევე მონაი შენი უფალო, რასაც ჩვენ ვამბობთ ზიარების მიღებისას, პირდაპირ კავშირში არის ძველ აღთქმასთან. ამიტომ აი ეს ხიდები უხილავი, უთვალავი, რომლებიც მე ათასედიც კი არ ვიცით ჩვენ, ჩვენსა და წმინდა წერილს შორის. არის საფუძველი ჩვენი ადამიანურობისა. მე ვიტყოდი ასე, ადამიანი იმდენად ადამიანურია, ანუ ადამის საწყისის მატარებელი, რამდენადაც გააზრებული აქვს ეს ძაფები წმინდა წერილთან და რა ბედნიერებაა, რომ ამისი საშუალება გვაქვს. ან პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ გონიერი ადამიანისთვის, გარდა თქვათ თავისი ოჯახისა და სამშობლოს მსახურებისა, ამაზე მეტი სიტყვობა არ არსებობს. ანუ დღეში გამნახოს ნახევარი საათი მაინც და დაждდეს წმინდა წერილთან და ისევ აღმოჩნდეს აი ამ ოკეანეში საოცრებებისა. და ვერც ერთი გართობა მას აი ცუდად ვიქცევი ალბათ გართობას რო ვადარებ ესეთ საზრდოს, ესოდენ საჭირო სულიერ საზრდოს, მაგრამ ვერავითარი smartphone-ში ჩაჭეჭყილი და ჩატენილი მთელი პოსტმოდერნი მას ვერ შეედრება.